მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასეთ თემაზე. როგორ გრძნობს თავს თქვენთან მისი ფარული ფიქრები, რაც უნდა იცოდეთ. Ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ტარო ეხლა, თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს, აბავნახოთ. ეს არის ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები. Ამ ადამიანის ფიქრი, რომ არ დაკარგოთ. Მხოლოდ ამაზე ფიქრობს. Მისთვის იმდენად ძვირფასი ხართ. Ვნახოთ აბა, რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის. Დედა, აი ნახეთ, რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის. Თქვენ ხართ მისთვის, აი ვიცი, ენერგია, სიყვარული, სიცოცხლე, აი ყველაფერი. Თქვენთან ურთიერთობა მას აწონასწორებს, რაღაც აი ჰარმონიზირებულს ხდის, იცით? Სიცოცხლის ხალის მატებს. Იმდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის. Აბა თქვენი გრძნობები მის მიმართ. Თქვენი გრძნობები მის მიმართ. Ცოტა არ იყოს თქვენ გლით მისი აი ეს დიდი სიყვარული, ხო? Თქვენ თვალში საშიშროება რომ არ გაუფასიურდეს, იცით მისი გრძნობები. Უნდა დააფასოთ გენაცვალე, მისი გრძნობები უნდა დააფასოთ, იმიტომ რომ ასეთ სიყვარულს ხშირად ვერ შეხვდება ადამიანი. Აბა რამდენად არის ეს ადამიანი თქვენი ბედი? Რამდენად არის თქვენი ბედი ეს ადამიანი? ეს ადამიანი არის თქვენი ბედი, აი ნახეთ, შეხედეთ. Ჩანს აქ წყვილი, დაოჯახება. Და სხვათა შორის ციფრიც ამოვიდა აქ კარმული, რომ თქვენ უნდა დაფიქრდეთ, რაში უშვებთ შეცდომას. Კარმული არკანი ამოვიდა, რომ ხელი არ შეგეშალოთ ბედნიერებაში, გესმით? დაფიქრდით, რას უშვებთ შეცდომას. Ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით კი არ ვიძახი, საერთოდ ზოგადად. გადაფასება უნდა მოახდინოთ თქვენი პიროვნული თვისებების გადაფასება. Აბა ვნახოთ, რა მოიჩქარეს ამ პიროვნებიდან, მომავლიდან, ამ პიროვნების მხრიდან, მომავლიდან, რა მოიჩქარეს? რა მოიჩქარეს, ნახეთ? ამ პიროვნების მხრიდან მოიჩქარეს ყველაფერი კარგი. ფინანსური შესაძლებლობა, სიყვარული, სიკეთე, სიძლიერე. Თქვენ გეყოლებათ გვერდით ისეთი პიროვნება, რომელსაც შეგიძლიათ თავისუფლად დაეყრდნოთ. Ეს იქნება თქვენთვის სიძლიერეც და ყველაფერი. შესანიშნავი მეგობარი, შესანიშნავი პარტნიორი, შესანიშნავი შეიძლება მეუღლეც. აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, აქ დაოჯახების პერსპექტივა. დაოჯახების პერსპექტივა ვნახოთ, აბა რამდენად არის დაოჯახების პერსპექტივა. ეს არის ცხრიანის თასები. Რაღაცა მოიჩქარის ჩემო კარგო, რაღაცა აი კარგი ამბავი მოდის. Თან იცით, ერთიანიც არის აქ და ეს არის ყველაფრის დასაწყისი, ერთი, ხო? ერთი. საიდანაც იწყება ყველაფერი. ესე იგი, ამ ურთიერთობაში დაიწყება რაღაც, თქვენ ურთიერთობაში დაიწყება ახალი ეტაპი. Აბა ვნახოთ, რა ეტაპია ეს? Რა ეტაპი უნდა იყოს ეს? Ვნახოთ, რა ეტაპი უნდა იყოს ეს? თასების პაჟი, თასების პაჟი ამოვიდა, ნუ შეყვარებული ადამიანი ჩანს აქ, შეყვარებული მამაკაცი თქვენს მიმართ. Თქვენი დაოჯახების პერსპექტივა მაინტერესებს. აი, ამოვიდა თქვენი დაოჯახების პერსპექტივა, ეს არის რვიანის მონეტები. თქვენს ხელთ არის შემოკარგო სადავეები, აი ეს გასაღები, ოქროს გასაღები, რომელიც შეგიძლიათ ისე კარგად მოარგოთ და თქვენ ცხოვრებაში დაიყენოთ ბედნიერება. საკრალური ციფრი 33. თქვენს ხელთ არის თქვენი ბედნიერება.
Aba vnahot ehla, me mai interesez. Misi parul picrebi, rațunda itzodet. Misi parul picrebi. Nu, princip și vizit, ce în misi parul picrebi, rațaris, e să arăți că însumi mărti disi parul. Aba rarises, e să arăți ecusianit asebi. Am o vita se groma de ulur, tirtuba, bedinireba. E să dăm mie nici alin bedinirat, că sunt obstaust, că e în tan. Ramdinat, țurpazi hart, că în amadamianistis. Arbitzi, armasul studau să ieși ghitoac. Randinat, tu faci hart, tu ești am adamianist, tu ești apăvna hot. Tu ești am adamianist, tu ești hart, ai zalien mișnovani, zalien tu ești pasi. Tu ești gani reps energia, ești lir de ba. Da, da, irikit, tu ești twist, da, irikit, ați SV imukmedeps, tu ești espirovne, ba imit omrom. Ești adamian, tu ești ikneba, rogot sando. Sacrdeni, tkvenim parveli, ais adamiani. Vnahot ekhla me ma interesebs, ramdenat perspektivulia tkveni daojakheba. Ramdenat perspektivulia daojakheba da raushlis khels. Ara, raushlis khels, ragatsa tsqalkhosha dinebebi, ragatsa tsqalkhosha dinebebi ushlis. Ai nahet, ragatsa tsqalkhosha dinebebi ushlis khels. Titkos sirtsi ari dasasuptavebeli. Vigața pirovneba, vinarzi, șaugurumani, șaugurumani, esaris, esaris, kvertchebis, raindi, rumec ghișlit helsit, ko sa iam urtiertubași, da, ai amisgar unda gantavi suplot, es sivrce, sakmot abindureps, es energeticul toasazrizit, ai am tkven sivrces, distanțiurat. Când coiți-ți rom, ce elani, ert informațiul velși, vart chartuli. Șuriți, zalian, sudat mokmedeps, adamiene bi șuri, hvarzli, ai distanțiurat, zalian, sudat mokmedeps, amidom, elazi gargi sa șuole, ba lotsva, rom gazli erdet. Gorheda, stkvens, isevaic armuli, armuli argani amodis, ragața se unde tapic, te tkven. Ragaz azi unde da picrtet, ragaz șetzoma gacu da șue buli, tovre bași, da amazi unde da picrtet, ce mu garco adamiano. Da ragaz gada paseba unde muahtinot, rom ai ratom gavagete, unde da picrtet, gesmit, ratom gavagete iase, ratom movicheți iise, da, cea uhomau de tut, când stau scho, pironulat. Imitom rom ai aris, ragaz aheșem șleli, pactorepi, rom petinirat ganvitardest, când piradit scho, reba. Aris, facem și factoare, bine am duilat. Echla, mi-e minte, am pierdut varianța asta, iar davam taure, par dava zule. Mi-e domrom, mi-e unde gavercve, unde gavercve, bolos, bolos, rogor, canvitar de pe, am pierdut variantele, bis, piradi, taure, bis, sagit, hebi. Pierdut variantele, bis, ise, rogor, credat. Tkven, ehla, ise vigivi argani amovida, ehla rogor khedavt, amadamians utkvenot ar sheuzlia, es aris tskhrianis kvertkhebi, da momavalshi rogor khedavt, pirveli variantelebi, momavalshi, ai momavalshi ase khedavt, ai. Asero ise igive arkanebi amovida. Echlat, ase cum s-a spus, da, momavalshi, unde tot cuentaner, tot opna, tot cueni momavali, ai ase chance. Ese copii veli variante, spus. Șemdec. Meori variante. Meori variante, spus, na hota ba, echla, ra informația e kneba, ra informația e amovale normalizgan, rogur cum s-a spus, cuentan. Misi paruli picrebi, rats unda itzodet. Misi paruli picrebi, rats unda itzodet. Meore varianti. Acamo vita tazac gishivek armuli argani. Es urtiertoba, tkveni urtiertoba aris zalien. Ivneuli urtiertoba, aris armuli urtiertoba, kidev ce gahsenet, armuli rasnișnavs. Anu,
Ragazat unda, ragazat unda da picrtet, că smit rom, ai ragaz rat șetstom, maga, cu tașe boli, schovre bași, ima zi unda da picrtet. Rom ram șeilba șeușalo schelit, kvens bedniere bas. Misi picrebit, kvens memart. Misi picrebit, kvens memart, e sars monetebis atiani. Ona peric argataris, magram. Ratom risit kmauda, iam armularkans, e ti zamit mai interes, risit kmauda. Ai risit mauda. Șvidianis hmlebi. Hmlebi șvidiani, uprosorat. Hmlebi șvidiani. Anu, esegi. Es armuli arganida. Ai es orive ertatho. Mianiș neps imazerom. Tkven ertmanec artmept energias. Ratom. Ratom gaptam din conflicti. Ez tumsa ez didmat zigvarulmats itsis. Magram, itsit ra ari, konflikti ez ragatsa dozirebulat kargia, ki batono, rogor ara, magram. Khangzlevi konfliktits apuchebs urtiertobas da amitom ar gindat energieebs artmebt tken ertmanets. Vnakhot aba ramdenat sheileba daazianos am konfliktebma tkveni urtiertoba. Ai nakhet. Ramdenat sheileba daazianos am konfliktma tkveni urtiertoba. Sheileba sartot klimati shetsvalos tkven shoris ganzqoba. Amitom ar gindat es konflikti. Ehla tkven vints mismet, kho tkveni mkhridan main sheikavet tavi, kho? Tkveni mkhridan sheikavet tavi. Dautmet. Tu vindat rom es pironeba tkventan iqos. Imitoro ak moiazreba tkveni urtiertoba rogort seriozuli. Seriozuli urtiertoba moiazreba. Ai nakhet. Ai. Ojakhi, sakhli, rats asotsirdeba pudzestan. Perspektiva tkveni ertat qopnis. Tkveni ertat qopnis perspektiva. Ak amovida rvianis tasebi. Კიდევ გეუნებით, აი, საშიშროება არის, რომ ეს პიროვნება გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. ამიტომ თავი შეიკავეთ კონფლიქტზე. ნახოთ, ახლა მე მაინტერესებს რამდენად ასრულებადია აი ეს მისი გასვლა თქვენი ცხოვრებიდან. Imdenat gartuldeba khome tken shoris konflikti rom es adamiani fikrobs tkvengan gavides. Ragats mas utrialebs kholme ai es azrebi tavshi. Diakh. Mas utrialebs es azrebi tavshi. Da tu sheqdeba es konflikti tken shoris. Shin es pirovneba darcheba tkentan. Da svada shoris tkmaqopili iknit, rogots meugle es pirovneba chans shesanishnavi pirovneba. Shesanishnavi mamakatsia. Როგორც მეუღლე. Და ნახოთ ახლა. როგორ ხედავს მას ახლა მისი გზნობები თქვენს მიმართ როგორია? მისი გზნობები თქვენს მიმართ ახლა არის ეს არის ესე იგი 9 ხმლების 9-იანი. ახლა არის ესეთ მდგომარეობაში, არ ვიცი ახლა თქვენ დაშორებულები ხართ დროებით, დაპაუზებულია შეიძლება ეს ურთიერთობა. ნაწყენია. Isev da itsev naqvenie ragatsa konfliktis saputzvelze. Kho, ra, ja es amisana rato vertan khvtebit. Da utmet, datmet ragatsa. Tu adamiani martla giqvart, is ar unda dazabot ase konfliktebit da tkveni azrebit. Da დაზოგეთ ერთმანეთის ენერგია, ხო, და ერთმანეთის გზნობები, გაუფრთხილდით ერთმანეთს. აი, ისევ და ისევ ამოდის რაღაც ენერგიების ხარჯვა. ეს ადამიანი ამ ურთიერთობაში არის სუსტი რგოლი. თქვენი პიროვნება, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. სუსტი რგოლი აშკარად. ის ვერ უძლებს აი ამ ურთიერთობას. Ვერ უძლებს. Ძალიან ემოციურია. Ძალიან გზნობიარეა. Აბა რას გირჩევთ ტარო თქვენ ამ პიროვნებასთან მიმართებაში? Რას გირჩევთ?
Nahit rogor gatia movida. Tkven tu gindat es pirovneba, namtvilat, kho? Mashin unda ibrzolot am urtiertobistvis da unda aghmobkhvrat ai es ragatsa naglovaneba, rats aris tkvens urtiertobashi, ai es kamati da ai es tsara-tsara, mara ai es kinglaoba. Ეს უნდა შეწყდეს, თუ მინდათ რომ შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა. აი პიროვნება, რომელიც ჩაფიქრებული პიროვნება, რომელიც არ იცის როგორ მოიქცეს ამ სიტუაციაში. Ვერ გიძლებთ, აი პირდაპირ რომ ვთქვათ, ვერ უძლებს თქვენს ხასიათებს, მაგრამ უყვარხართ ძალიან. ძალიან. Ai is picrops ramenairat mogargot gasaghebi, ragatsnairat mogidget. Picrops rogor mogidget, rogor rogor. Picrops ai am gamusaval gzebze. Miuchedavat am qvelaprisa vnakhotoba tkveni ertatqopnis perspektiva ramdenat aris ki? Ki aris. Tkveni ertatqopnis perspektiva aris shemokargebo. Magram kidev da kidev geovnebit. Zedmeti, araperi arvarga, araperi, kamati, nu mă obezrept tau să dam ians, ho, ho, șelebaro, sitpo, kamu am șravnut, meti pozitivi, taut mota dam ians, ho, șeizleba, tari kamatot, tam hela energie bi arza grigio dertmanit, ho, șeizleba, șeizleba, ruța ghiguart, asta au fost de bit ghidevați. Când დარწმუნებული ხართ, რომ იმას ისე უყვარხართ, რომ ის თქვენგან არ წავა და თქვენ სარგებლობთ ამით. მეტი არაფერი. თქვენ ამით სარგებლობთ. Აი ნახეთ ესეთი არგანები. Პროგრამა შევადგინე თქვენთვის, რომ აი ასეთნაირად მოუხმოთ რო იტყვიან გონებას, მოუხმოთ სიმშვიდეს და შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა. Თქვენ ჩაფიქრებული პიროვნება არის შვიდი ბუნების ადამიანი, ეს ნერვიულობას ვერ იტანს. Უყვარხართ, უნდა თქვენთან ერთად ყოფნა და გაახარეთ რა. Ნუ ეჯიბრებით, ნუ აღიზიანებთ. Ხა ვიღაცას ენიშნება ახლა ეს, რა თქმა უნდა, ენიშნებათ, რა თქმა უნდა. Აი ასეთნაირად შემოკარგებო გაიშალა თქვენთვის ორ ვარიანტად ლენორმანის ტარო. Როგორ გრძნობს თავს თქვენთან მისი ფარული ფიქრები, რაც უნდა იცოდეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ. Პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში თუნდაც. Დავთქვათ თქვენთვის დრო და საათი და თქვენთვის პერსონალურად გაიშლება ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.